Ce educație? Te-ar trebui să ai ușor că ți-ai fie mai ușor să am cei ce nu există ușor. Escați, tavoli și ți-o mai ușor, asta e halfia mea mai ușor. Escați, vă rog, sadisti, asta e ușor. Escați, e ușor, am caras. Uriate, este termen și ismi vidi, rad mai mi-ți zuste, nino cu geanat ce parte ești, ce stau da, dar nu-i schimbă. Tavoli, am ieșit, dar nu-i zis. Urgenat, spune, prostul, Diana, natura, la țătan, fidi, la odhasa, atasa, are vida. Mere gaudea, Londra și Cholă, Bertet Cartul, Opel Tanadul, Irze, de ima și stau azi, bă, e cu sastu și de asia tasa. Imana, iman tvaro, e mea, iman tvaro, ce sunt trece, în țara mea, sunt sor, meu, e tot timpul de gumișo, am cat de visul, iman, iman, ca iman, o văd, creu, antel, o, martul, ză, s-a cat tot. Pe cadre, s-a bolgeam, și că e bine, ori minut. Pe scadre de 1 milion de ani. Bana s-a învățat și un camus la politică. Și de sami pe tatăl meu, asta e un vițit de ambiul de vită, în ambiul de tulă, ce ori s-a învățat. Sami pe Ardeu, și de simul este ce stă mă, este de halki, că dar ce, pentru că trebuie oameni de aici, dar nu este de halki, o dar ce. Eso, ale, raca, raca, zneu, viscați, ți-o, mă, nu, ca, eso, în cadre, ți-am zis de tatăl, e scadre de rom. Titul ne scadre pe o dat gâmulia, dar mai ce-o zbos de amontajemul ies. Cu atât primul el iese, mi iese team, când mai merg Gheorghe Lipona, Miru, până ta o studie și aia se pide pe cadre, mi se las cadre, o gaga mică, aia se gaga, cât vizam în loca. Dar mai ce-o aia se stă lume, în nafo. Eti cadre, aia eti siujet, uite, mai ce-o scrie pe cumul nații lor. Și etke, mai sami să vădăți cu siujet. Cuvadați cu aranțe, mi-a ce-o scuadați cu adros. Cuvadați cu adgânzet, mi-a răscuadați cu adros. Սխանեցքո խմայիս մի սխանեցքո դրոսի։ Հո, դա խուտի էս է ռիալուրատ մարդլան, էս մարդլան դա դմայիքո, կոնքրետուլան։ Մագրան, էս ռով ամիս շաշուոն է բայիքո, էս արի պրոբլեմիս չավարդլու, Da, e scadrebi, el a mocmet pirs, mai ce-o zice, acelui scavalier, scunda, politica și ce măsură, nu cu el și. Dar am dat trei perioade, a sa acelui campanie, s-o mergea în sua cea, dar este mat. Isi ne rase cea fotă, isi ne rase cea fotă, ciuel, isi ne rase cea fotă și ne rase cea fotă, ciuel, ciuel, mocte, mai se tirana, se coate, se tirana, ți-a indat hotărâi, coate ca hotărâi. Ești mocte, Romela Chalaes. Mă cred că tot cum arăt, cuela, acest proces, amartele procese, el ce ulebi ura gata, mă cred că ulebi cuela pe sus, tu culept, cuela pe sus, pe duca de rosa care te-ar mai gobre. Te rog să gubare, te rog să gubare, pasport, de la mis, tribunina, la ritat, mosulia, de cu Tavarim zahem beli, ho, titon, atzahem da, titon gada yuho, titon monacile oda, titon dadga, titon gaaket. Meti, raga unde ekna, ha, regisori titon arit, monacile titon arit, tavarim zahem roli shemsulabe titon arit, da, produceri titon arit, am kuala pris, ho, ez kaci tges aris, lamis Oskarze nomirire buli, sazizgari danasha ulistus. Da, gmiratari gamoshe buli, ha, meti, ez unkwe tavistavad gamori tzkav, simasro, obiektur kriteriu meti, miudgez kuala am sakos, kuala, vin mes, atzahem da, ავიწროებ და ან ჩაგრავ და ან მithumetes და ნებისმიერ სხვა დანაშაულში იყო მიყერებოდა მithumetes სიცოცხლეს აკარგუებ და ყველა ადამიანმა უნდა აღოს პასუხი მაგრამ კიდევ ერთხელ მოორე ბედუკაძე როცა გარეთ არის ძალიან ძნელი აქვს სამართლიანობაზე ლაპარაკი წარმოუდგენელი სადისტი და მოძალადე ბედუკაძე პრაქტიკულად გმირის სტატუსით ერთპიროვნულ გადაწყვეტილებით თავარი პროკურორის და რა თქმა უნდა ეს ვიცით რომ არ იყო მის გაწყვეტილება იქნა გაშვებული გარეთ და პრაქტიკულად ჩამოეწერა ყველაფერი ის რაც მან თავისინები თუ ვინღაცის დაკვეთით გააკეთა მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში მაინც სამართლიანობის აღდგენა თუ ასეთ ტერმინს გამოვიყენებთ სამართლიანობა უნდა იყოს უბრალოდ სამართლიანობის დადგენა რომ ვინც ეს გააკეთა რა ვალდებულებებიც არ უნდა ქონდეთ მათ აღებული რომ ვიღაცის წინააღმდეგ მიცენ ჩვენება ან რაღაცა პოლიტიკურ ჩამაში ჩაერთონ ამ ხალხის გაკეთებულია და ამ ხალ ვინ კონკრეტული შემსრულებელი უნდა კონკრეტულად აგებდეს პასუხს. ერთი კონკრეტული რეჟისორის ვლადიმერ ბედუკაძის მიერ გადაღებული ფილმის გასაშვება შექმნილი არხი. ეს კადრები რომელიც ბედუკაძემ გადაიღო. მეცხრე არხის ფლობელს უკვე ჰქონდა ფლობელობაში მინიმუმ 2011 წლის ზაფხულში
როცა მან გადაწყვიტა პოლიტიკას შემოსვლა, ამის შემდეგ ის ქმნის მეცხრე არხს, ამის შემდეგ ის არიგებს სატელიტურ ანტენებს, რაც რა თქმა უნდა ამორჩევის მოსყიდვად ჩაითვალა და ბუნებრივი, იმიტომ რომ ეს მატერიალურ საფუძველი, მატერიალურ საჩუქარი. Და ამ არხის ერთადერთი ფუნქცია იყო, თან დამატებითი კადრები შეუკვეთეს კიდე ბედუკაძეს, რომელიც ზაფხულში უნდა გადაღებულიყო, ერთადერთი ფუნქცია იყო, როცა მოვიდოდა მომენტი, გაეშვა ბედუკაძის მიერ გადაღებული ან დადგმული, ვის როგორ რამდენი ინტელექტზე ყოფნის ინტელექტი იმის მიხედვით, კადრები საქართველოს ტელესივრცეში. ქართველებს ეს ენახა. ამიტომ არ უნდა ეჭიროთ მეცხრე არხის თანამშრომლებს, ისინი გამოიყენეს იმისთვის, ვისიც გამოიყენეს და მერე ჩვენ ეს აღმოვაჩინეთ ძალიან გვიან. მაგრამ არც ისე გვიან, როგორც მათ წარმოედგინათ. ეს უნდა გამოქვეყნებული 24 რიცხვში, ეს გროვდებოდა მრავალი თვის განმავლობაში. წინასწარ იძახოდნენ ინტერვიუებში, რა მნიშვნელობა კამპანიას თქვენ არინერვიულად გამოკითხებს, აი ისეთი რაღაცა გვაქვს, სულ იმეორებდნენ ამას. რომ ეს ყველაფერს ამოატრევს გუშინ თქვენს ზუგდიდში. უთხარით, რომ გვაქვს ისეთი რაღაცა არინერვიულად, კაცო სამეგრელოში არა გვაქვს ხარდაჭერა, გვექნება ხარდაჭერა. თბილისში არ გვქანა არ გამოდიან ახალგაზრდა ქუჩაში, გამოვლენ ქუჩაში. ესე იგი, რამდენიმე თვე იცოდნენ, როგორც მინიმუმ იცოდნენ, რომ ხდებოდნენ. კიდე უფრო უარესი ალბათ ახალისებდნენ ამას. ამაში ფულს უხდიდნენ და უნდოდათ ამითი საქართველოს ყველაფრის ამოყირაება. გუში მაჩვენეს ინტერვიუ ერთ-ერთი მათი მთავარი იდეოლოგის გოგა ხაინდრავასი. და იძახის მაიში ჩვენობად მოუწყობთ ცოცხებს მოუწყობთ და ცოცხებს გავყოთ მაისის თვეში. არანაირი ჯოხები დახ ცოცხები შარშაში აჭერა ცოცხების აქცია ასობა ცხელონება გახდა სკვერპლი და იმის შემდეგ აღარ განახლებულა და კიდე კარგი რომ თბილისის მერიამ გადაწყვიტა მის ხელახლა დადგმა იმიტომ რომ შარშან პრო მეტი პრიორიტეტი მიეცა რეჟისორ ბედუკაძის მიერ დადგმულ ცოცხების კადრებს და შემდეგ ეს კაცი გამოცხადა ლამის საქართველოს ეროვნულ გმირად. შეთავაზა საქართველოს პრემიერ-მინისტრს წარმოადგინოს თავრობამ ბატონი კბილაშვილი თანამდებობიდან გასათავისუფლებლად. პრემიერ-მინისტრს თქვა, რომ ის არ ეთანხმება ადამიანის უფლებების უხეშ დამღვევის თავარი სადისის ბედუკაძის შეწყალებას, რომელმაც მე ეს კადრები გაყიდა და ვინც მიყიდა, მე პირადად ძალიან კარგად ვიცი. და პრემიერ-მინისტრი გამოვიდა თქვა, რომ ის ამას არ ეთანხმება და თუ ამას არ ეთანხმები, მაშინ უნდა წარმოადგინოთ მოსახსნათ ეს კაცს და მე როგორც პრეზიდენტის უფლებამოსილია გამომდინარე ამ კაცს გავათავისუფლებ. თორე ისე გამოვა, რომ იმან შეიწყალა განთავისუფლება პასუხისგებლობისგან, ამა დაგმეს და მე ყველაფერი ჩაოლებრად გაგზავნა. ვითომ არაფერი. ამიტომ